ბათუმში 1 აპრილი იყო და ჩვენ ნახევრად ხუმრობით ორი ამბავი გავაჟღერეთ ერთი იმასთან დაკავშირებით რომ საჯარო სამსახურში ადამიანებს აეკრძალებოდა ტატუ ეს ცხადია იყო ხუმრობა და მეორე ის რომ ფლორენციაში ერთ-ერთმა ქართველმა კათედრალზე ამოკაწრა თავის სახელი და ეს და ის ქალბატონი და ის ბატონი დააკავეს ეს არის ნამდვილი ინფორმაცია მხოლოდ არა ქართულ ქალზე არამედ ერთ-ერთ უცხოელ ქალბატონზე რომელიც საკმაოდ ხანში შესული იყო ეს ინფორმაცია საპირველ აპრილ ხუმრობა იყო თუმცა გარკვეული გამოხმაურება მოყვა ამ ამბავს კერძოდ გამოგვიგზავნა მოქალაქემ რამდენიმე ფოტო სადაც ჩანს ქართული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები ამ შემთხვევაში ტაძარია ჩემს სურათზე გახსნილი სადაც ამოკაწრულია სახელები ცხადია მნიშვნელობა არ აქვს ეს იქნება საქართველოში თუ საქართველოს საზღვარგარეთ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი და მას ყველა ქვეყანაში თანაბრად უნდა დაცვა ასე რომ უნდა გაუფრთხილდეთ ცხადია საქართველოში არსებულ ძეგლებსაც მოქალაქე გვწერდა რომ კარგი იქნება თუ ამ წარწერებს დიდი ყურადღება მიექცევა ჩვენ შევთანხმებით მას.